საღამომშვიდობის მე თამარ მოდებაძე ვარ დღევანდელი ჩვენი ეთერი კი კამპანიის ეს ქვეყანა შენია ფარგლებში მომზადებულ დისკუსიას დაეთმობა ეს არის ევროკავშირის მიერ მხარდაჭერილი კამპანია რომელსაც საქართველოში ჟურნალისტიკის რესურს ცენტრი რეგიონულ ტელევიზიებთან პარტნიორობით ახორციელებს პროექტის მიზანს კი სამოქალაქო საზოგადოების გაძლიერება სამოქალაქო ღირებულებების საზოგადოებრივი ორგანიზაციების საქმიანობის პოპულარიზაცია და სამოქალაქო აქტივიზმის ხელშეწყობა წარმოადგენს დღეს სამოქალაქო აქტივიზმზე სამოქალაქო აქტივისტთან ნინო ბოჭორიძესთან ერთად ვისაუბრებ, რომელიც კონკრეტული ინიციატივებით ცდილობს თელავში არსებული პრობლემების გადაჭრას. რა მნიშვნელობა აქვს აქტიურ მოქალაქეობას ქვეყანაში დემოკრატიული პროცესების განსავითარებლად და უსმენს თუ არა ხელისუფლება ახალგაზრდებს, ამას თავად ნინო მოგვიყვება, რომელიც ჩვენი სტუდიის სტუმარია. მოგესალმებით, მადლობა, რომ გამონახეთ დრო და ხართ ჩვენი თამარი. მოგესალმებით კაპიტანი თამარ, პირველში მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის და ზოგადად რომ გაინტერესებთ ეს თემა და ფიქრობთ რომ საზოგადოებას მიაწოდოთ ისეთი ინფორმაცია, როგორც არის აქტივიზმი, ისეთი თემა, რომელზეც ბევრი არ მსჯელობს, ფიქრობს რომ უბრალოდ საუბარია საუბრისთვის, ან მსჯელობა მსჯელობისთვის, ფიქრობ რომ ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი როლი, ტელევიზიების როლი თვითონ სამოქალაქო აქტივისტების განვითარებაში და ასევე ჩვენი საქმიანობის ხარისხის გაზრდაში. ანინო, თავად როდის და რატომ გადაწყვიტე, რომ ყოფილიყავი სამოქალაქო აქტივისტი? ალბათ 6 წლის წინ გადავწყვიტე პირველად, რომ მე მსჯელა და მესაუბრა პრობლემებზე, მაგრამ ვერ ხვდებოდი თუ როგორ უნდა მექნა ეს ყველაფერი სწორად. ზუსტად აქედან დავიწყე, მოძიება იმ ტრენინგების, ორგანიზაციების, რომლებიც მასწავლდა თუ ის პროტესტი, რაც მქონდა, სწორად როგორ გადმომეცა, როგორ მივსულიყავი საზოგადოებამდე და ადამიანებამდე, რომლებსაც შეეცვალა რეალობა. აქედან გამომდინარე იმ პრობლემება, რომელიც იმ დროს ჩემს დროს სკოლაში ჯერ მხვდებოდა, შემდგომ უკვე სხვადასხვა ადგილებში გადამაწყვეტინა, რომ ყოფილიყავი აქტივისტი, რომელიც სახელით შემდგომ უკვე მოგვიანებით დამერქვა და გავიგე თუ რას ნიშნავდა. მანამდე კი ვიყავი ბავშვი, რომელიც უბრალოდ ცდილობდა, რომ რაღაცები უკეთ ყოფილიყო. და როგორ ფიქრობ, რამდენად ძლიერია დღეს უკვე სამოქალაქო საზოგადოება, რა პრობლემებია, რა მიღწევებია იმ 6 წლის მანძილზე და იმ პირველ წარმატებას თუ გაიხსენებ, რომელიც ჩვენ აქტიურ მოქალაქეობას მოყვა? ჩვენ ხშირად გვესმის, რომ სამოქალაქო საზოგადოება ჯერ ვერ ჩამოყალიბდა და ჩვენ გჭირდება წლები იმისთვის, რომ განვითარდეთ და შევდგეთ სამოქალაქო საზოგადოებას. სამოქალაქო საზოგადოებად, რასაც თვლი რომ მე ცდებიან და ეს უბრალოდ არის საუბარი, რომ ჩვენ გვითხრან, რომ იცით რა, არ ხართ მზად, არ ხართ ისეთი კარგები, რომ თქვენ შეცვალოთ რაღაცები. ვფიქრობ, რომ შედგა სამოქალაქო საზოგადოება ახალგაზრდებმა და არა მარტო ახალგაზრდებმა, ვისწავლეთ ერთად მუშაობა, ერთად ცვლილებებისთვის ბრძოლა, თუნდაც სხვადასხვა კამპანიები გვაჩვენებს ამ ყველაფერს, რომ ჩვენ ერთად ცვლით რაღაცებს. ზუსტად ასეთი პირველი, რომელიც ჩვენ გამარჯვებას შეიძლება ჩავთვალოთ, ეს არის ხშირად ნათქვამი ჩემს მიერ გაჩერება უნივერსიტეტთან, რომელშიც არ მხოლოდ ახალგაზრდები ვიყავით ჩართული, არამედ ის ადამიანები, რომლებიც დიდი ხანია აქტივიზმიდან წავიდნენ, ან უბრალოდ შრომობენ თავიანთ ქვეყნისთვის, თავიანთ თავებისთვის, მაგრამ ეს ადამიანებიც გვერდში დაგვიდგნენ. ზუსტად ეს ნიშნავს, რომ სამოქალაქო საზოგადოება შედგა, რომ ახალგაზრდებს დაუდგნენ გვერდში და ერთად შეცვალეს ეს რეალობა, რაც არ მოსწონდათ. არ არის აუცილებელი ყოველდღე ადამიანი ესწრებოდეს რაღაც ტრენინგებს, რაღაც შეხვედრებს, რომ იგი სამოქალაქო საზოგადოების წევრად ითვლებოდეს, არამედ ადამიანი, რომელიც ფიქრობს, რომ რაღაც ცვლილება ქვეყანაში საჭირო და შესაძლებელია ვიღაც ადამიანს ან ჯგუფს დაუდგეს გვერდში, ზუსტადაც რომ სამოქალაქო საზოგადოების წევრია და იბრძვის ცვლილებებისთვის. თუმცა, ნინო, დამეთანხმები, ალბათ რომ ადამიანები, რომლებიც აქტივისტებში არიან ჩართული, არ თუ ისე ბევრნი არიან. როგორ ფიქრობ, რატომ ჭირთ მოქალაქეებს პრობლემების გამოსვლა, რამის თქმა, მოთხოვნა და რა პრივილეგია აქვს აქტიურ მოქალაქეობას? ჩვენ ხშირად ვამბობთ, მადლობა თამარ კითხვისთვის, ჩვენ ხშირად ვამბობთ ხოლმე, რომ გავმარტო კაცდით და დავრჩით მხოლოდ ერთი და ორი ადამიანი ახალგაზრდა, რომელიც ამაზე საუბრობს, ამ პრობლემაზე კონკრეტულზე, ან რამეს აპროტესტებს. მაგრამ თვლით, რომ ეს არის შანსი, ეს არის შესაძლებლობა, რომ ერთ ადამიანმა მაინც მისცეს მაგალითი სხვა ადამიანებს, თუ რატომ უნდა დარჩენ მაგალითად თელავში, რატომ უნდა დარჩეს რეგიონში ახალგაზრდა, რატომ უნდა იბრძოლო ცვლილებებისთვის და რატომ უნდა გინდოდეს მომავლისკენ სწრაფვა და უკეთესი მომავალი. შესაბამისად, თვლით, რომ იცი რა, კარგია აქტივიზმი,
კარგია მიუხედავად იმისა, რომ ცოტანი ვართ. ჩვენ ახალგაზრდებმა თუნდაც იმით დავინახეთ, რომ აქტივიზმი ნელ-ნელა უფრო კარგი ჟესტი ხდება და უფრო მეტად კარგი რამ ხდება, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ დავატრენინგეთ ახალგაზრდები, რომლებმაც შემდგომ რაღაცები გააკეთეს, რაღაცები შეცვალეს ქალაქში. მე მესმის, რომ გვიჭირს ჩვენი პოზიციის დაფიქსირება, რადგან ყოველთვის გვეშინია ვიღაცის. და ასევე გადაწყვეტილების მიმღები პირებიც თავს ყოველთვის იმით იმართლებენ, რომ ცოტა ადამიანი ითხოვს პრობლემის მოგვარებას და ეს არ არის პრობლემა სერიოზული. მე მესმის, რომ გვეშინია, რთული სათქმელია და აღიარებისთვისაც ძალიან რთულია იმის თქმა, რომ ჩვენ რაღაცების გვეშინია. მაგრამ თავისთავად ნათელია იმის, რომ გვეშინია თუ რას იტყვიან თუნდაც ჩვენზე, ჩვენს კონკრეტულ კომენტარზე. ხშირად შემხვედრია ნეგატიური დამოკიდებულება არა კონკრეტული პირების მიერ, არამედ მათი ქომაგების მიერ, რომ ცუდი სახელი დარქმევია ჩვენს აქტივისტს, მაგალითად ინტრიგანი ან რამე ასეთი ძალიან ისეთი სიტყვები, რომელიც დღეს შეიძლება ძალიან გვეცინება აქტივისტებს. მაგრამ ფაქტი ის არის, რომ ეს შიშის განცდა ყველას აქვს, მაგრამ ის, რომ ჩვენ ერთად ამ ყველაფერს ყოველთვის დაუძლებთ და ეს არ იქნება მთავარი პრობლემა, ნათელია. მთავარი პრობლემა არის დამოკიდებულება, რომელიც აქვს თუნდაც ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებს, რომელიც ჩვენ დავამსხვრიეთ თელავში მეტნაკლებად. ეხლა, როდესაც ჩვენ ინიციატივით შევდიოდით და გვეუბნებოდნენ, რომ იცი, უკვე მეორე მოწვევის საკრებულოს წარმომადგენელი ვარ და ახალგაზრდების პირველი ინიციატივაა, თავისთავად ჩვენ მოტივაცია გვიჩნდება და მათი მხრიდანაც რაღაც სურვილი და მოწოდება ჩანს, რომ აი პირველია და ამაში მაინც იქნება დაგიდგეთ გვერდში. მაგრამ იმის საუბარი, რომ იცი რა, აი მე თქვენაირი რამდენი მინახავს, ბევრს უცდია და არ გამოსვლია და უბრალოდ დროს კარგავთ, წადით და სხვა საქმეს მიხედეთ. თავისთავად კი დგომას და დამოკიდებულებას. ცუდია, მაგრამ ვფიქრობთ, რომ ბრძოლა ყოველთვის ღირს, მიუხედავად იმისა, რა შედეგით არ უნდა დამთავრდეს იგი. სწორედ ზორეთ ამიტომ, რომ პოლიტიკესები ხშირ შემთხვევაში არ თვლიან ხოლმე თავს ვალდებულად, რომ გადაწყვეტილება მოქალაქეებს შეუთანხმონ და აშენდეს თუ არა რაღაცა. თქვენი ერთ-ერთი ესეთ მოთხოვნა იყო თელავში და თე მუნიციპალიტეტში საზოგადოებრივი ტრანსპორტის დანიშნვა. ამასაც მეტნაკლებად გარკვეულწილად მიაღწიეთ, ამაზეც რომ გითხრათ, ნინო. მართალია ჯერ არ დადის ავტობუსები არც ქალაქში და არც სოფლებში, მაგრამ დგას. რა თქმა უნდა, პირველ გამარჯვებას ხელი მოვაწერთ, ასე რომ ვთქვათ, მიუხედავად იმისა, რომ ჯერ ტრანსპორტი აქტიურ რეჟიმში არ ფუნქციონირებს. მე ვცხოვრობ ისეთ ადგილას, სადაც ძალიან იშვიათია რაიმე ტრანსპორტმა გამოიაროს, არა და ვარ თელავის ჩვეულებრივი მკვიდრი, არის მუნიციპალიტეტი, რომელსაც აქვს შემოსავალი, გადასახადები, როგორც ყველას, აი ყველა მუნიციპალიტეტს. მაგრამ რომ შევადაროთ ბაკურიანიადა და ბორჯომში მუნიციპალური ტრანსპორტი მოძრაობს ისე, რომ ადამიანს გესიამოვნება, მაგრამ თელავში მე მიუხედავთ იმისა, რომ თელავი კახეთის ცენტრია, ასეთი ისტორიული ქალაქია, ამდენი მინიმუმ 2 საათი მაინც მიწევს, რომ ვიდგე და წავიდე სადმე. ზუსტად ამიტომ მიჩნდებოდა პროტესტის განცდა, რომ იცით რა, რატო ჩვენ არა, რატო არ უნდა გქონდეს, რატო უნდა ვიდგე აქ, რატო უნდა ვიხდიდე ორმაქს ტაქსში, როცა მე შემიძლია, რომ ადამიანურად ვიმგზავრო, როგორც ადამიან შეეფერება. და როდესაც ამაზე პროტესტით დავიწყეთ, გამოჩნდა ეგრეთ წოდებული ცივი დამოკიდებულება და ნიჰილიზმი, რომ იყიდე მანქანა, იცი? მაგრამ მე ყოველთვის ვამბობდი, რომ მე თუ მანქანის შესაძლებლობა მაქვს, ვიყიდო სხვებს რა. ანუ ჩვენ ზრუნავთ ერთეულებზე, თუ ერთეულებმა უნდა იზრუნონ ყველაზე? ამის საკითხი დადგა და ყოველთვის როდესაც ჩვენ მივდიოდით პრობლემაზე და ვეუბნებოდით, იცი რა, მოდი საჭიროების ყველა ჩაატარეთ, მოდი აბა ახლა გადაუგზავნით ეს წერილი ამ სამინისტროს, ახლა ახლა ამას, ყოველთვის მიდიოდა იმაზე ფიქრი, ჩვენ ვფიქრობთ, იცი, ვაკეთებთ ამას. მაგრამ რეალურად ჩვენ დავკარგეთ 8 წელი, როცა უნდა გქონოდა მუნიციპალური ტრანსპორტი. მე 8 წელი ვიდექი თოვლში, წვიმაში, ქარში, ნებისმიერ ავდარში და ველოდებოდი ტრანსპორტს, რომელიც არ მოდიოდა, და მუშაობდი GIZ-ის წარმომადგენელი გახდით მერიაში და მუშაობდი იმ თვითმმართველობაში, რომელიც არ არსებობდა, ველოდებოდი მუნიციპალურ ტრანსპორტს, რომელიც არ არსებობდა, და მივდიოდი იმ თვითმმართველობის საკრებულოს ხდომაზე, რომელიც არ არსებობდა. და რეალურად ამ აბსურდში ცხოვრება გვითხრა ჩვენ ყველას, რომ იცი რა, უნდა გავაკეთოთ ეს, უნდა შევცვალოთ და თავისთავად ჩვენმა პროტესტმაც გამოიღო ის, რომ დღეს ჩვენ თელავში 5 ავტობუსი გვაქვს, კიდე 5 ველოდებით და მალე ხაზებიც იქნება. და თუ ესეც დაგვიანდება, რა თქმა უნდა ჩვენ პროტესტს გავაგრძელებთ და ვეცდებით, რომ ჩვენ თუ ვერა, ჩვენზე ცოტა პატარები მაინც მოესწრონ ამ კომფორტს, რასაც უკვე კომფორტს, რასაც მუნიციპალური ტრანსპორტი ქვია.
და ნინო, უნდა გქონდეთ თუ არა მოქალაქეებს პასუხისმგებლობა ერთეულებს არა, ყველას პასუხისმგებლობა რომ თავრობას მოსთხოვონ ადგილობრივია თუ აღმასრულებელი, რომ უკეთესი გარემო ჰქონდეთ. Da visi pasuxismgebloba am kutxit tsnobierebis amagleba, imtoro bevri mokhalake tavs ikaveps da pikrops rom es tsudi saktsielia. Zusti khmamagla itqi rames problemas mamagla gaajgereb, an sheizleba meore politikur jgups migakutnon romelimes, radgan shen amas khmamagla ambobda problemze khmamagla saubrob. Albat es sets ertkvari problembia, romelits aktivizms akhlavs tan, kho? კი, მადლობა თამარ კითხვისთვის. მე მახსოვს, რომ ზუსტად რამოდენიმე კვირის წინ აღმოაჩინა ერთ-ერთმა ჩემმა ნაცნობმა, რომ იცი რა, თურმე თავის ხელფასიდან თანხა რომ ეკუთება, ამით ვიღაცას ინახავს. რომელიღაც ჩინოვნიკს უხდის ხელფას. და გაკვირვებული იყო, რომ იცი რა, თუ მე უხდი ხელფას, რატო არა აქვს მას ჩემთან ანგარიშვალდებული ჩემთან, რატო არ არის და თუნდაც რატო არ წარმოიდგენს იმას, რას აკეთებს წლის განმავლობაში. და ზუსტად აქედან გამომდინარე, პირველ რიგში ყოველთვის პრობლემად ჩვენ ვასახელებთ ხოლმე იმას, რომ სკოლაში არ გვასწავლიან, ბაღში მშობლები ამას არ გვასწავლიან, რა იცი რა, მე ვისაც ჩემი ხელფასიდან რაღაც თანხას უხდი, ის შენთან არის ვალდებული, რომ შენ უნდა გითხრას რა გააკეთა და როგორ და რატომ გააკეთა. სწორედ აქედან გამომდინარე ვამბობთ ხოლმე, რომ ეს მარტო არასამთავრობოების ვალდებულება არ არის, რომ ჩვენ დადგეს რომელიღაც არასამთავრობო და გვასწავლოს, რომ აი მოსთხოვე საკრებულოს თავმჯდომარეს ანგარიში რა გააკეთა დეპუტატმა და ესე შემდეგ. ჩვენ ეს ყველაფერი უნდა გვასწავლოს სკოლამაც, სახლმაც, ბაღმაც, უნივერსიტეტმაც და ასე შემდეგ. ჩვენ რომ კულტურა არ გვაქვს თუნდაც კოორდინირებულად ყველა გომა უნდა იყოს, კი კი, ყველა გომა უნდა იმუშაოს, ეს მიღწევადი გახდეს. ჩვენ რომ კულტურა არ გვაქვს თუნდაც არჩევნებზე მისვლის და ვიხვეწებით, რომ ადამიანები მოდით ეს თქვენ ქვეყანას ეხება და თქვენ წვეთ, ზუსტად იმის ბრალია, რომ ნიჰილიზმი ჩავნერგეთ, რომ ჩვენ ეს ქვეყანა არ არის ჩვენი, რომ ნიჰილიზმი ჩავნერგეთ, რომ ჩვენი პასუხისმგებლობა არ არის და ვისაც ირჩევს, კი, მაინც როგორც ისე იქნება, როგორც ჩვენ გვინდა და არამედ ჩვენ ყოველთვის ვამბობთ აქტივისტები და არა მარტო აქტივისტები, ვინც მუშაობთ თუნდაც კარგად ჩვენს ქვეყანას ვემსახურებით, ვამბობთ, რომ დიახ, ეს ქვეყანა ჩვენია. საბჭოთა კავშირმა რაც გვასწავლა, რომ ეს ყველაფერი არის სახელმწიფო, ეს დამთავრდა. არამედ ეს მიწაც, ეს ქუჩაც, ეს განათებაც, რომელიც ხელისუფალმა არ გააკეთა და რვა თვეა გათიშულა, დიახ, ჩვენია და უნდა გააკეთდეს. და აქედან გამომდინარე ვამბობთ ხოლმე, რომ ეს ნიჰილიზმის წრე უნდა გაირღვეს და უნდა გაირღვეს პოლიტიკის მეშვეობით, რომელიც იქნება სისტემური და არ არის გოლი, რომელიც მარტო არასამთავრობო სექტორის შეიმუშავებს, ან რაღაც საერთაშორისო ინსტიტუტები გაერთიანდებიან და ისინი ჩადებენ გრანტს და იმუშავებენ. არამედ სახელმწიფომ უნდა იმუშაოს და ყველა თავის მოქალაქეს უთხრას, რომ გარე სტრატეგია ეს ქვეყანა შენია და ასწავლოს საკუთარი თავის მნიშვნელობა. მაგალითად, ჩვენ რო ვეხვეწებით არასამთავრობო ორგანიზაციები, რომ მოდით ანგარიში წარადგინეთ პოლიტიკოსებს, არამედ მათ უნდა ჰქონდეთ ინიციატივა, იმიტომ რომ თუ ვერ წარადგენენ ანგარიშს და ყველაფერი სწორად არ იქნება, ამომრჩეველი მათ აღარ აირჩევთ და უბრალოდ დამთავრდება მათი მართველობის ხანა ასე ბჭყალებში, რომ ვთქვა. ზუსტად ამიტომ მე თუ სკოლა მასწავლიდა, რომ ჩემი ხმა მნიშვნელოვანია და არამედ სკოლას არ ვასწავლიდი პირიქით მე, რომ იცი რა, ჩემი ხმა მნიშვნელოვანია და თუ სკოლა მეტყოდა და უნივერსიტეტი მეტყოდა, რომ ნინო, იცი რა, შენ წვეთ რა დღეს და არა ვიღაც ვინც იქსის, თავისთავად მე უკეთესი ნინო ვიქნებოდი, რომელიც ჩემს ქვეყანას გამოვადგებოდი. და ეს არ უნდა დავუშვათ, რომ ვინმეს კონკრეტულის პრობლემაა, რომ იცი რა, ტრენინგებს ატარებენ, მაგრამ რატო ვერა? თავისთავად ერთი რგოლის მუშაობა არ არის ეფექტური, არამედ ყველა გოლმა ერთად უნდა იმუშაოს და თქვას, რომ ეს ქვეყანა არის ჩვენი. ახალგაზრდების საინიციატივო ჯგუფს ხელმძღვანელობ და რა პრობლემები აქვთ ახალგაზრდებს, თელავში მაცხოვრებლებს? რამდენად ხშირად შედიხართ ინიციატივებით ადგილობრივ ხელმძღვანელობასთან და ისინი რამდენად გეთანამშრომლებიან? თანამშრომლობის კულტურა მეტნაკლებად დავნერგეთ, რომ ჩვენი მოსმენის კულტურა გაჩნდა. თუ არ მოგვისმენენ, იციან რომ თუნდაც რამოდენიმე
ჯერ მაინც სადმე გავაკრიტიკებთ და ეს არ მოსწონთ მათ. აქედან გამომდინარე, მოსმენა დაიწყეს იმ იდეების, რაც ჩემმა მეგობრებმა ან ჩემმა ახალგაზრდებმა, რომლებსაც ვეძახი წლები, რომ ერთად მუშაობ და ვატრენინგებთან ვამუშავებთ და ასე შემდეგ, ამ ადამიანებმა ერთად შევიმუშავეთ და უამრავი ასეთი ინიციატივა შეცვლა, თუნდაც საკრებულოს ბიუჯეტის განხილვის პროცესში ან მერიაში. რაც მეტნაკლებად არის განხილვის დონეზე, ჩვენ ვახწევთ უკვე იმას, რომ სერიოზულად განიხილება ეს ყველაფერი და თან ის, რომ რაღაცები ხდება, რაღაცებს ვაკეთებინებთ, ასე რომ ვთქვათ. უბრალოდ ხანდახან ვამბობთ ხოლმე, რომ ისევ გავაკეთოთ, რომ ეგონოთ, რომ თვითონ გააკეთეს. მოდი ეს ვცადოთ ახლა. ნელ-ნელა ვფიქრობ, რომ ეს გუნდი უფრო ძლიერი გახდება და მეტი ინიციატივა და საჭიროება წამოვა. ჩვენ არ გვაქვს ისევ მუნიციპალური ტრანსპორტი, ჩვენ არ გვაქვს სივრცეები და თან პანდემიის პერიოდში ჩვენ ისედაც ვერ არ გქონდა არაფერი, ახლა საერთოდ არ გვაქვს და დავრჩით გამოკიდებული ჰაერში და არაფერს არ გვეუნება ჩვენი თვითმართველობა თუ რა შეიძლება აგვახმაროს. ძალიან ბევრ ახალგაზრდას ხდება. აქედან გამომდინარე, ყოველთვის გვიჩნდება ხოლმე იდეები, რომ იქნება მუნიციპალიტეტმა იფიქროს და ეხლა რაც ფული დაზოგა, ამით მოდი საჭიროების კვლევა გააკეთოს და დაეხმაროს იმას, ვისაც არ აქვს თუნდაც კომპიუტერი, არ აქვს ინტერნეტი და ეს მაინც დაუფინანსოს. მაგრამ დინებას ისევ მეაქვს წყალში ეს თევზები, რომლებიც არ ცდილობენ, რომ რამე გააკეთონ, მხოლოდ მიყვებიან დინებას ესე მშვიდი ცურვით და ფიქრობენ, რომ ისევ გვაპატიებს ხალხი და ისევ ჩათვლის, რომ არა უშავს, ეს ესე უნდა მომხდარიყო. თავისთავად ჩვენ ვამბობთ, რომ ისევ არ გვაქვს მუნიციპალური ტრანსპორტი, არ გვაქვს სივრცეები, ჩვენ საჭიროებას ვერ ვხედავთ დასაქმების ბაზარზე, ჩვენ არავის არ ვჭირდებით დასაქმების ბაზარზე. სწორედ ამიტომ ახალგაზრდების ძალიან დიდი ნაწილი მიდის და უკან აღარ ბრუნდება. თავისთავად და არა მარტო ქალაქიდან, ქვეყნიდანაც მიდის, რომელიც იქ სწავლობს, მაგრამ აქეთ მუშაობს და იღწევს, რომ თავის ქალაქში პირობები იყოს უკეთესი. არ დავკარგავ თელავს, იმიტომ რომ თუნდაც ჩემი ძმა ცხოვრობს აქ, დედა ჩემი, мама ჩემი და კიდევ ჩემი ნათესავები და თავისთავად თელავს არ დავკარგავ, იმიტომ რომ ეს ქალაქი მიყვარს და თან მინდა, რომ ის, ვინც აქ ცხოვრობს და ის, ვინც აქ ცხოვრობს და თან მიყვარს, უკეთესი გარემო ჰქონდეს. შესაბამისად, ყოველთვის სადაც არ უნდა წავიდე, დავბრუნდები თელავში. იმ გუნდსაც გავააქტიურებთ უფრო მეტად, ვინც მუშაობს ახლა თელავისთვის ახალგაზრდებისა და ერთად ვფიქრობ, რომ მოვაგვარებთ ყველა პრობლემას დასაქმების ბაზარსაც შევქმნით, რომელიც ვფიქრობთ, რომ უმარტივესია თუ გერმანულ მოდელს გადმოიღებენ და დადებენ და ჩვენ უბრალოდ ძალიან მარტივად სტუდენტებს, რომლებიც თელავში არიან, უბრალოდ დავასაქმებთ და ბაზარზე ვეტყვით, რომ იცით რა საჭირო ხარ თქვენ ქვეყნისთვის. როცა შენ ვერ ხედავ შენ თავს ვერ დასაქმებულად, გადაწყვეტილების მიმღები რო იყო ამას, როგორ გააკეთებდით? მინიმალური ბაზის შექმნა, რომელიც თელავში არის შესაძლებელი, ძალიან მარტივია. უბრალოდ უნდა სამკაციანმა გუნდმა დაიწყოს მუშაობა, მაქსიმუმ სამკაციანმა, დაუკავშირდეს ყველა ბიზნეს, რომელიც თელავში აქტიურად მუშაობს და სთხოვოს, რომ აღნიშნული ვაკანსიების ბაზის შექმნაში მიეხმაროს, რა ვაკანსიაც აქვს, გამოუგზავნოს პირველ რიგში მას და შემდგომ ეს ბაზა შეიქმნება, რომელიც დაუკავშირდება უნივერსიტეტს და კოლეჯს და კონკრეტულად როდესაც ვაკანსია შემოვა, კონკრეტული ადამიანი, რომელიც მუნიციპალიტეტში მუშაობს, დაუკავშირდება უნივერსიტეტს და კოლეჯს და მოიკითხავს კონკრეტულ ადამიანს, სურს თუ არა აქ მუშაობა. თავისთავად კოლეჯიც გამოუგზავნის და უნივერსიტეტის იმ ადამიანთა სიას, ვისაც უნდა დასაქმება და კონკრეტულად რას შეასრულებს, რა შეუძლია მის შესაძლებლობების აღრიცხვას და დამსაქმებელს და დასაქმებულს სავარაუდოდ დააკავშირებს ერთმანეთს უკვე მუნიციპალიტეტი და ეს იქნება ძალიან მარტივი, ჩვეულებრივ ექსელის ფაილში გაკეთებადი ინფორმაცია. თავარია სურვილი, რომ ასე დავიწყოთ და შემდგომ შესაძლოა ერთიანი ქსელიც შეიქმნას, რომელიც იქნება პროგრამულად აღჭურვილი კარგად და თვითონვე პროგრამა იმუშავებს და არ დასჭირდება ადამიანები. ეს არის საქმე, რაზეც თქვენ საუბრობთ, რომელზეც თავრობაზე შეიძლება არ იყო დამოკიდებული და თავად იყო ინიციატორი, რომ უკეთესობისგან შეცვალო ეს გარემო დასაქმება. მითუმეტეს ეს დიდი პრობლემა ამ პანდემიის პირობებში, ძალიან ბევრი ადამიანი დარჩა უმუშევარი, მათ შორის კახეთშიც და თელავში. რა მნიშვნელობა აქვს ქვეყანაში აქტიურ მოქალაქეობას დემოკრატიების განვითარებისთვის და არის თუ არა ისაკითხები, რომლის გარშემოც ყველა ერთიანდება ხოლმე, რა დროს აქვს აქტივის ყველაზე დიდი შედეგები თქვენი დაკვირვებით?
მე ვფიქრობ, რომ ჩვენ არ უნდა ვიყოთ აქტიური მოქალაქეები და ჩვენ არ უნდა ვჩანდეთ საერთოდ არსად, იმიტომ რომ ყველა ესეთი უნდა ვიყოთ და არავინ არ გამოვირჩეოდეთ ერთმანეთისგან, ყველა უნდა იყოს აქტიური მოქალაქე. აქტიური მოქალაქე უბრალოდ არის პასუხისმგებლიანი პირი, რომელიც თავის როლს ხედავს სახელმწიფოში და თავის შესაძლებლობებს აფასებს კარგად. და ითხოვს კიდეც პასუხს იმათგან, ვისაც უხდის ხელფას. თავისთავად ყველა თუ ასეთი ადამიანი იქნება, ჩვენი დემოკრატია თავისთავად უფრო გამჭვირვალე და ღია იქნება. თუ ჩვენ ყველა ასეთი ადამიანი ვიქნებით, მეტად მოვითხოვთ, რომ იყვნენ ღიები, მოგცენ ყველანაირი ინფორმაცია, რასაკეთებენ, როგორ აკეთებენ, რა ფინანსებით და რატომ, თავისთავად ჩვენ გვექნება სისტემა, რომელიც იქნება ხალხზე დამყარებული და დემოკრატია თავისთავად ხალხის მართველობას ნიშნავს და თუ ჩვენ ხალხს ვეუბნებით, რატომ, როდის, რა გავაკეთეთ, რამდენი დაჯდა, ან რა გავაკეთოთ საერთოდ, ეს უკვე ნიშნავს პირდაპირ ხალხის მართლობას, თვითმართლობას, მით უმეტეს რომ ყველაზე ახლოს იყოს ხალხთან და ყველა ადამიანი თუ იქნება აქტიური მოქალაქე, ჩვენ გვექნება კარგი დემოკრატია, რომელიც ადამიანებზე იქნება დაფუძნებული და ზუსტად ეს მნიშვნელობა აქვს აქტიურ მოქალაქეობას, რომ შეცვალო ის, რაც არ მოგწონს და მოთხოვო ის, რაც რეალურად გეკუთვნის შენ. რაც გაზრდის დემოკრატიას და მეორე კითხვა, რაც თქვენ დამისვით, ეს იყო თუ რატომ უნდა ვიყოთ აქტიურები და რას შეცვლის ეს სამომავლოდ. მე რომ დღეს ვესწრების აკრებულოს, დღეს რომ ვიგებ სად რა ტენდერი გამოცხადდა, სად რა ტენდერი რომელმა კომპანიამ რამდენჯერ შეისყიდა, რამდენჯერ მოიგო, მარტივ შესყიდვებში რა ხდება თუნდაც, გამარტივებულ შესყიდვებში ვინ არის, ვინ დანიშნეს მაგალითად თუნდაც მუნიციპალურ ტრანსპორტის ეგრეთ წოდებული სადგურის ხელმძღვანელად და ასეთი ინფორმაცია როდესაც მე მაქვს, თუ აქ პრობლემას მე დავინახავ და ამაზე საუბარს დავიწყებ, თავისთავად უფრო მეტი შიში ექნება ხელისუფალს, რომ ნეპოტიზმი არ იყოს, რომ არ იყოს ბევრი შეცდომა, რომ არ შეეშალოთ ის, რაც არ არის შესაძლებელი, რაც თავისთავად უკეთეს ქვეყანას მოგცემს მთლიანობაში და ჩვენ ვიქნებით ის ადამიანები, რომლებიც რეალურ საქმეს გავაკეთებთ, რომელიც რეალურ საჭიროებებზე იქნება დაფუძნებული და არა ის ადამიანები, რომლებიც უბრალოდ ვიცხოვრებთ მანამდე, სანამ ჯანმრთელობა გვეყოფა, მანამ სანამ რომელიმე ვირუსი მეტად არ გამწვავდება, ან უბრალოდ ვინმე ქუჩაში არ დაგჭრის, იმიტომ რომ კრიმინალი იქნება ძალიან მაღალი. თავისთავად აქტიური მოქალაქეობა არ ნიშნავს მხოლოდ ვილაპარაკოთ პრობლემებზე, არამედ ნიშნავს, რომ გქონდეს უკეთესი ქვეყანა, ქვეყანა, რომელიც რეალურად ჩვენია. ნინო, რა არის საკითხები, პრობლემები რეგიონისთვის, ქვეყნისთვის, რომელიც ჯერ კიდევ არ არის ყურადღების ცენტრში და რაზე ისურვებდით, რომ მოქალაქეებმა მეტი იფიქრონ? თავისთავად მთავარი პრობლემები მე ვფიქრობ, რომ კი, ყოველთვის ვამბობ, რომ მნიშვნელოვანია მაგალითად რამდენია პენსია, მნიშვნელოვანია რა ხდება ჯანდაცვაში, ეკონომიკაში და ყოველთვის ვამბობ ხოლმე, რომ ეხლა არ მაინტერესებს რა ხდება, რამდენია პენსია და ნუ დამპირდები ამ პენსიას, რადგან უკმაყოფილებას ვიღებ ხოლმე, რომ იცი რა, შენც გახდები პენსიონერი და მოდი ასე ნუ ლაპარაკობ. მაგრამ თავისთავად მთავარი პრობლემა არის, რომ ახალგაზრდებს არაფასებენ. ყველაზე შრომის მოყვარე, ყველაზე პროდუქტიულ მასას, ასე რომ ვთქვათ, ქვეყანაში, რომელსაც რეალურად შეუძლია შექმნას რაღაც რესურსი. ახალგაზრდებს არ ვაფასებთ, არ ვექცევით ისე, როგორც საჭიროა. მაგალითად, მუნიციპალიტეტს რომ ჰქონდეს სწავლის დაფინანსების პროგრამა, რომელიც იქნებოდა ერთგვარი ინვესტიცია, რომ მაგალითად მე შენ გიშვებ ამერიკაში 5 წლით, მაგრამ მე ამას დაგიფინანსებ, შენ რომ ჩამოხვალ 2 წელი მუნიციპალიტეტში უნდა იმუშაო იმ ცოდნით, რასაც მიიღებ, თორედა მე არ დაგაფინანსებ. მიზნობრივი დაფინანსების არსებობის შემთხვევაში ჩვენ შევცვლიდით რეალობას, რომ მეტ ადამიანს მივცემდით მოტივაციას, რომ წავიდეს და მეტი დაბრუნდეს. და დაბრუნდეს და იმუშაოს შენი ქალაქისთვის, შენი თვითმმართველობისთვის. ჩვენ ახალგაზრდებს საერთოდ არ ვუსახავთ მიზანს, რატო უნდა ვიყოთ თვითმმართველობაში. მე არ მესმოდა თუ რატო უნდა დავჩენილიყავი თელავში და ჩემს მეგობრებს არ ესმოდა და არავის, იმიტომ რომ მუნიციპალიტეტი, როცა ჩვენ დაგვჭირდა, არ დაგვიდგა გვერდში, მე ვიცი ჩემი მეგობრები, რომელსაც ჭირდებოდა განათლების დაფინანსება, მაგრამ მერიამ არ დაუფინანსა და არ ჩათვალა მიზანს, შეწონილიყავთ 500 ლარის გადახდა.
როცა რეალურად შენი მოქალაქე, შენი მკვიდრი, რომელიც რეალურად შენ დაიბრუნო და დაგჭირდეს და იმუშაოს შენთან შექმნას პროდუქტი და შენის გადასახადებში და ბიუჯეტში გაუშვა, რეალურად არ გჭირდება და არ აფინანსებს. ის რომ ჩვენ მაგალითად მეტი ჩავდოთ განათლებაში მუნიციპალიტეტების დონეზე, არსად არ ჩანს და შესაბამისად ეს პრობლემა ყოველთვის იქნება, მაგრამ ვერავინ ვერ დაინახავს, რომ ჩვენ მიზნობრივი ინვესტიცია განათლებაში და საქმეებში ახალგაზრდების კუთხით არ გვაქვს. ჩვენ რომ გქონდეს იმის გარანტი, რომ იცი რა, ნინო, შენ მოდი ახლა წადი, შენ რო გინდოდა გერმანიაში სასწავლებლად, ჩამოდი მე მუნიციპალიტეტში ცოტახანი მოეხმარე, გააკეთე იქ რასაც ისწავლი აქ და მე რაც გინდა შენი გზით იარე. მე რომ ჩამოვიდე და 3 წელიწადს რაც მართლა გერმანიაში ვისწავლო, აქ გავაკეთო და მომცენ ამის შესაძლებლობას რომ გავაკეთო, თავისთავად მინიმუმ რამოდენიმე ახალ ათეული ახალგაზრდა იქნება უკეთესად. რამოდენიმე ადამიანს ექნება იმ შესაძლებლობა რომ ის რაც რეალურად იქ არის, აქაც იყოს და მოიხმარონ. თავისთავად ყველაზე მთავარ პრობლემად ის რაც არ ჩანს მიგვაჩნია ეს რომ არ არსებობს მუნიციპალიტეტებში თვითმმართველობაში მიზნობრივი განათლების დაფინანსება, მიზნობრივი დასაქმების განვითარება და სხვა პრობლემები, რომლებიც ახალგაზრდებს აწუხებს. სახელმწიფო სტრატეგიის დონეზე უნდა მოხდეს ამ საკითხების გაზრდა. მაგრამ ადგილობრივსაც შეუძლია, მე ისე ვფიქრობ, იმიტომ რომ ისეთი პროექტები, როგორც არის მაგალითად სწავლის დაფინანსება, ჩვენ შეგვიძლია განცხადი შევიტანოთ განათლების სამინისტროში და ველოდოთ, მაგრამ ჩვენ ვერ ვისწავლით, რომ იცი რა, თვითმმართველობაში ამ დროს ვერ ვისწავლით, რომ ჩვენ თვითმმართველობისთვის ვართ ღირებულები. ვიტყვით, რომ საქართველოს დამაფინანსა. და კი, ერთიანობის განცდა ძალიან კარგი რამეა, მაგრამ ის რომ მე რეგიონში დაუბრუნდი, აქ არსად არ ჩანს, თუ შინაგანი мотиваცია არ მაქვს მე. მაგრამ რო ვიტყვი, რომ თელავის მუნიციპალიტეტმა მე დამაფინანსა და შინაგანი განცდა მაქვს, რომ იცი რა, მოდი ეს ვალი და ჩიგნიდან მაქვს, რომ ამან ფული გადამიხადა სწავლაში, დავაბრუნო. და დავრჩები თელავში, მოდი ვიშრომებ თელავისთვის, რომ კიდე ბევრი წავიდეს და კიდე ბევრი დაბრუნდეს და ეს რაღაც ციკლი არ დამთავრდეს, რომელიც საბოლოოდ დადებს შედეგს, რომ თელავში ყველა განათლებულია. თელავში ყოველას აქვს რაღაც პერსპექტივა და ყოველას აქვს სურვილი რომ თელავში დარჩეს, იმიტომ რომ მუნიციპალიტეტი შენ გთვლის როგორც ღირებულ პიროვნებად, გთვლის რომ ახალგაზრდა რომელსაც შეუძლია რომ შეცვალოს თავისი მუნიციპალიტეტი და მხოლოდ არ იყოს ის რომ ნეტა ეს ახალგაზრდა დღეს არ შემოვიდე საკრებულოზე რა, რომ პრობლემა არ იყოს და მშვიდად ჩავიაროთ. ეს ყველაფერი რეალურად მიიწევა მაშინ, როდესაც თვითმმართველობა რეალურად იქნება დეცენტრალიზებული. და არა მარტო ეგ, იქნებიან ის ადამიანები, ვინც მართლა თვლიან, რომ შეუძლიათ რაღაცები გააკეთონ. მხოლოდ მანდატისთვის, მხოლოდ სახელი გვარის სხვა მაღლა გაჟღერებისთვის, მხოლოდ ხელისაწვევისთვის, რომელიც რეალურად ვერ ხვდები რატო იწეო ხელს, ამისთვის არ გვინდა ვიყოთ დეპუტატები, მაგალითად ამისთვის არ გვინდა ვიმუშაოთ მერიაში, ან საკრებულოში, ან გუბერნიაში, რომელიც ფიქრობ რომ მე არ მომწონს ძალიან. უნდა ვიყოთ დეცენტრალიზებული, თან გქონდეს კარგი თვითმმართველობა და გყავდეს ის კადრები შემცირებული რაოდენობით, რომლებსაც რეალურად უყვართ თელავი და იციან საკუთარი საქმე. ეხლა ჩვენ გვყავს თელავი, ყველა თავის მუნიციპალიტეტში უნდა იყოს, რომ ის თავისი ქალაქისთვის არის მნიშვნელოვანი და თუ გაუჩნდება ამ ქვეყნის და ქალაქის პანტრონობის განცდა. კი, ამას ვამბობ ხოლმე, რომ თავრობა იქნება იძულებული იმუშაოს და მუნიციპალიტეტიც იძულებული იქნება გადაწყვეტება მიიღოს ისე, როგორც მის მოქალაქეებს სურს. რა თქმა უნდა, ამას ვამბობ ხოლმე ყოველთვის, რომ პრობლემა თუ შენ არ გაწუხებს, ეს იმას არნიშნავს, რომ არ არსებობს. ყველა პრობლემას უნდა ვუპატრონოთ და მოვუაროთ თავისთავად და ჩვენ მუნიციპალიტეტებში, ჯერ მუნიციპალიტეტის დონეზე შევქმნათ კარგი მართლობა და შემდგომ უკვე სახელმწიფო დონეზე, იმიტომ რომ რეგიონი ყოველთვის არის მთავარი, რეგიონზე დგას ქვეყანა, ის ქვეყანა, რომელიც თავისთავად შემდგომ უკვე არის ჩვენი და ჩვენ უნდა ვმართოთ, ჩვენ უნდა ვუპატრონოთ და ჩვენვე უნდა განვავითაროთ. თქვენი სამომავლო გეგმები როგორია? ამის შესახებაც რომ გითხრათ. ჩვენი სამომავლო გეგმები გეგმების პროცესია, ასე რომ ვთქვათ, ფიქრობთ, რომ უფრო მეტად გავაქტიურდეთ, მაგრამ პრობლემა გვაქვს ჩვენ პანდემია, პრობლემა გვაქვს პოლიტიკური პროცესები, რომლებიც ახლა ქვეყანაში მიმდინარეობს და ნაკლებად ყურას საღები არ არის ის პრობლემები და გამოწვევები, რომლებზეც ჩვენ საუბარს დავიწყებთ. ყოველთვის იქნება, რომ ჯერ პანდემია და რა გავაკეთოთ, ველოდებით ცოტა რომ გადაიაროს ამ პროცესებმა და ჩვენ ერთიანად დიდი კამპანია დავიწყოთ თელავში სხვადასხვა ადამიანებმა პრობლემების შესახებ, რომელსაც თან დაერთვება გამოსავლები და არ იქნება მხოლოდ ლაპარაკი, რომ იცი რა, იქ პრობლემა არა.
პრობლემა გთავაზობ ამას გააკეთე ეს თუ არ და შენ მოიგონე უკეთესი ამ შემთხვევაში ვისწავლით მაგისტრატურაში ვსწავლობ და ჩემი მეგობრებიც სწავლობენ და ფიქრობთ რომ ვისწავლით გავაგრძელებთ კიდე სწავლას დაუბრუნდებით თელავშიც და შევწვით ამ ქალაქში ის რაც არ მოგწონს და ასევე უნდა მოიქცეს ყველა ვინც თუნდაც გურჯაანში დაიბადა ხულოში ხონში არ აქვს ამას მნიშვნელობა ყველა ადამიანმა უნდა გთქვას რომ იცი რა ცოტა ხნი ჩემს მუნიციპალიტეტს ვჭირდები რაც ვისწავლე გამოვიყენებ იქ და შემდგომ უკვე გავაგრძელებ ჩემ ცხოვრებას და ჩემ გზას მანამ სანამ არ დავინახავ რომ უკეთესად შეიცვალა არსა დარწავო ფიქრობ რომ თელავში ვიქნები მანამ სანამ პრობლემებს დავინახავ მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი წარმატებებს გისურვებ ტელეკომპანია გურჯაანის პირდაპირ ეთერში უყურებდით კამპანია ეს ქვეყანა შენია ფარგლებში მომზადებულ გადაცემას რომლის განმეორებით ნახვახვალ დილის 10:00-სა და 30 წუთზე შეგეძლებათ გარდა ამისა გადაცემა შეგიძლიათ ნახოთ ჩვენს ვებგვერდზე gurjani.tv.com ასევე Facebook-ის გვერდებზე მოგძებნეთ ქართული შიფრით ტელეკომპანია გურჯაანი ან TV თქვენი პოზიცია ქვეყურეთ ციფნებზე მაქსისადზე IP ტელევიზიასა და My Video-ზე მე პარასკევამდე გემშვიდობებით ნახვამდის